Moving! Oh my God! Oh my goodness! I got his water! Shoot him! Shoot him! Kill him! Oh! What? What? Oh, yes! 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 დღევანდელ ვიდეოში ვაპირებ, რომ გავიმეორო დრიმის ლეგენდარული ქრაჩები, რომელიც თქვენ დაწყებაში იხელეთ და ეხლა ეკრანზეც გამოჩნდება. იმედია ძალიან კარგი ვიდეო გამოვა, ამისათვის დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ბევრი რო აღარ გავაგრძელოთ, დავიწყეთ. Get him. What? What are you doing? Oh my God! როგორც ვიდეოში ნახეთ, პირველი არის ჩვენი ბოათ ქლაჩები, ლავაზე დავხტებით და ბოათი უნდა დავიდოთ და უნდა ვეცადოთ, რომ გადავიდეთ აი მეორე მხარეს რა. ძირითადად მგონი სამი მეყოფა რა. და დავიწყებთ და წინასწარ გეუბნებით, მაუს კურსორი მაქვს გაფუჭებული და ნუბურად ვითამაშებ და არ გამომივა. არ დავიწყეთ. 21. არა! ეს მეთვლება? არა, მგონი არ მეთვლება. დავიწყეთ ჩვენი მეორეც და სულ ხუთიც დაიქნება და თუ ვერ გავიმეორე, ესე იგი ვერ შევასრულე რა ეს კლაჩი. და იმედია გავიმეორებ. დავაი, დაიწყო. მეორეც და არა! იმენა პროულად, იმენა პროულად, აბა რა. Oh my goodness! I got his water! Shoot him! Shoot him! Kill him! He's gone, he's dead. Oh! What? What? You're joking. გადავედი ჩვენს მეორე ქლაჩზე და შანსი არ არის ეხა მე ეს რო შევასრულო. ნახავდით ეტყობა რა იყო და რავი რა, მოდი ზედმეტი ლაპარაკის გარეშე შევასრულოთ. აქ არ ვითომ ხელი მკრეს, აი მე გადავარდი და არ უნდა არა ბიჭო, აზრი არაა. რა თქმა უნდა არ ვუშინდებით ჩვენს ამ ქლაჩებს, რადგან პირველ ყოფილი ნუბი ყველაფერს იზავს და დავიწყეთ. გაჩერდი, სად არის? დავიწყეთ, ვაიმე გადამაგდეს და ჰოპ! არა ბიჭო, ვაიმე. One eternity later. დავაი, შევედი ჩვენს მესამე ცდაზე და ვაიმე კიდე გადამაგდეს, რა ხდება? არა ბიჭო, ვერ ვშვები, შანსი არ არის მგონი ძმა. და ჩვენს მეოთხე ქლაჩზე შევედით. შანსი არა მაქვს, მაგრამ მაინც. და წავედი. ვახ, ჩემი კიდე მაგდება, რა ხდება? ოპა, გამომივიდა ძმა, მე გადავედი. აბა რა ბიჭო, ისედაც ვიცოდი რომ გამომივიდოდა. Flames. Oh! Oh! Yes! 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 Nice! Yes! Oh! Yes! Yes! გადავედით ჩვენს მგონი მესამე ქლაჩზე, ხო? ჩვენს მესამე ქლაჩზე, რაც იხილეთ, შეიძლება ითქვას, რომ ჩემთვის შეუძლებელია ჩემნაირი ნუბი როგორ გააკეთებს ამას. მაგრამ ვცადოთ გავაკეთოთ. დავიწყეთ. ვაიმე კიდე გადამაგდეს. ვა, არ მოკვდი ძმა. წავედით შევბერეთ ჩვენი რიგით მეორე ცდა. ხო. და აგერ ავაშენე ქვებით ესეთი რაღაც, აბა იქ მე ვერ ვაკეთებ. და დავიწყეთ. არა ბიჭო, არ გამომდის. ჩვენი მეოთხე ცდა. ხო, გამომივიდეს. მოდი, ბოლო ცდა. ხო, გამომივიდეს. My dream! Wait, what? What? Oh my gosh! What? და როგორც ხვდებით, ამის ცდას აზრი არა აქვს. ამას ვინ გავაკეთებ, იმენა ვერ გავაკეთებ დრიმის გარდა მგონი. ვერავინ ვერ გააკეთებს და ჯობია რომ პირდაპირ.